მთელი მოგერიებულია ბევრი მხრიდან, მაგრამ შეიძლება რაღაც თვითმფრინავებიდან, რაღაც შორი დისტანციური აფეთქება იყო, შეიძლება ისიც იყო რაღაც ნაღმები, არ ვიცი. იმიტომ რომ ახალი ამბავია და ჯერ არ გავიგია რა მოხდა. რაც შეეხება მისადგომებს, მოგერიებულია მტერი და ირპინი ბუჩა გათავისუფლებული გოსტომაში კათმენეთის სამუშაოები მიმდინარეობს, ანუ ჩრდილო დასავლეთით მტერს ჩერნობილის მიმართულებით, ჩერნიგოვის მიმართულებითაც ასევე უკანიხევენ და დიდი დანაკარგები აქვს ძალიან რა. ანუ ეს სამიტის შემდეგ ჩვენები გააქტიურდნენ, ახალი იარაღიც მოვიდა დახმარებას, როგორც პოლიტიკური, ეკონომიკური, ასევე პირდაპირ იარაღის მოწოდების კუთხით. უკვე შესამჩნევია, მათ შორის დრონები, ის უპილოტო დრონები, რომელიც კამიკაძე დრონებს ეძახიან, რომელიც აფეთქებენ ტრის ტექნიკას, ძალიან ბევრს აფეთქებენ ჩვენები, მაგრამ ძალიან ბევრი მოდიან ისინიც რა. ავიცი რამდენი რესურსი აქვს, კიდე როგორ არიან, ავიცი, იმიტომ რომ თითქმის 90 ტანკების განადგურებული ყავთ. ნორმალური სახელმწიფო ამ დროს საერთოდ ბრძოლას წყვეტს თავდამსხმელი, როცა ამდენ დანაკარგს იღებს, მაგრამ მას არ აინტერესებს არც თავისი ხალხი, არც თავისი დანაკარგები და არც თავისი ჯარი. მას ერთი კაცის ინტერესებს ეწირება ამდენი ადამიანი, მათ შორის ის მომხდურიც, რომელიც ზოგიერთმა სულაც არ იცოდა სად მოდიოდა, მაგრამ ახლა უკვე იციან და არ ვიცი, ყველა მხარეს აქვს ძალიან დიდი დანაკარგები. დღეს კიდე იმედი გვაქვს, რომ უკვე ზღვაზე შეიცვლება ბალანსი ჩვენს სასარგებლოდ, იმიტომ რომ განაცხადა ამის შესახებ პუშინ ნატომ და ნატოს წარმომადგენლებმა და მარიუპოლსაც ეშველება, რაც ყველაზე მთქმეულია მსოფლიოსთვის. ალბათ მარიუპოლის მდგომარეობა დღეს და უკვე ერთი თვეა ამ ქალაქს ალყაში აქვს და ალყაში ყავს და ვერ აიღეს თავდადებით იბრძვიან იქ აზოვის ბატალიონის მეომრები და უკრაინაც მხარს უჭერს. უკრაინაც დიდი ჯარიც კიდე შესაძლებლობის ფარგლებში ეხმარებოდნენ, მაგრამ უკვე ორი დღეა ზღვიდანაც ექნება თქვენ დახმარება.